მე მინდა ყავდეს უკეთესი მერი, ჩემი ქალაქი ამას იმსახურებს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ქალაქი, სადაც არ არის ავადმყოფო, არ არის. არავინ არ შემეკამათოს ამ თემაზე, ამ თემაზე არ არის ქალაქი, ადამიანები იღუპებიან და ერთადერთი მაგალითი თუნდაც. არა, არ მე არა, ნუ დაარღვევთ რეგლამენტს, ეხლა მე ვამბობ და თქვენ შეგიძლიათ შეურაცხყოფას არ ვაკეთებს ექიმებს. ერთი წუთით ეხლა პოზიცია და ოპოზიცია ამ ქალაქში არეულია და კიდე საკითხავია ვინ არის ქალაქის პოზიცია და ბოლოს მე არ მithkwams და ეხლა ვამბობ ქალაქის მერთან ვიყავი ზუსტად ერთი წლის წინ და ვუთხარი რომ გარკვეულ საკითხებზე მაქვს ნამუშევარი და ერთი ნაბიჯი წინ გადადგმულია საერთოდ არ გამოვჩნდები ყველა საკითხს ყველა кейს ამოგიტან და დაგიწყოთ და მე წავალთო იქ იყო წყლის ტარიფიც იქ იყო კულტურული სააგენტოს გუნდთან მუშაობის საკითხი ქონების ეროვნულ სააგენტოს და ასე შემდეგ ჩვენ გვაქვს ქალაქი სადაც არ არის ავადმყოფო სადაც ინგრევა ჩვენი ქალაქის ტრადიციები ყავს მოშიმშილი ადამიანები და ხანდაზმულებზე გვაქვს ძალადობა დია ხანდაზმულები შიმშილობენ და ცივად და იღუპებიან ამისგან და ამ პირობებში თქვენ ორი ტერიტორია რაზე ლაპარაკობთ რომელ ინვესტიციებზე მე მოვედი იმის მოსასმენად რომ თქვენ იტყოდით რა პრობლემები გვაქვს გეთქვათ ზეწოლაზე გეთქვათ ცენტრალური ხელისუფლება როგორ გავალდებულებთ რომ 10800 კვადრატული მეტრი გადაეცით უაპელაციოდ თქვენ ქალაქს ორი უზარმაზარი ტერიტორია დაუკარგეთ ჩვენი ქალაქი შენატანი ბიუჯეტში არის ძალიან დიდი ცენტრი ამისთვის არაფერს არ აკეთებს ფეხი ფეხზე გადადებული შედის ფული ჩვენი ქალაქიდან და სამაგიეროდ 62 მუნიციპალიტეტიდან 62 58 ადგილზე ვართ გადმოგდებული რაღაც ძვალს გადმოგვიგდები და ჩვენ თურმე ტაში უნდა დაუკრათ მაშინ როცა დიახ ნავსადგურით მეტალის ტერმინალით ამაზეც ვიტყვი ეკოლოგიური მდგომარეობა თქვენ ჰიდროკვანძი გონიათ ბატონო გოჩა დაბინძურებულია უამრავი დამაბინძურებელი იფრქვევა ქალაქში და მკვეთრად არის გაზრდილი ონკოლოგიური გულსიძახტა და ყველაზე მეტად ეს მოქმედებს ბავშვებზე ამიტომ ერთად ეს ფრაზას გეტყვით თქვენ არ გვაქვს ახლა ჩემს უფლებას ერთი წუთი ეკოლოგიური ექსპერტიზის გარეშე მუშაობდა თქვენი მეტალი არ გიდაგ ბატონო გოჩა არ მეკამათოთ საკითხებზე რომელიც თქვენ კარგად იცით რომ მე ვიმუშავე თქვენ არახი გაქვთ ეს ყველას ფეისბუქზე და ჩაიარეთ ხო და მათ შორის ბატონი მერის ახლა თეორიულად სადარი ამას მნიშვნელობა არ აქვს ეკოლოგიური ექსპერტიზის გარემოზე ზემოქმედების დასკვნის გარეშე გაიხსნა ამაზე გარემოს დაცვის სამინისტრომ დიახ თქვა რომ კი გავაკეთებთ ჩვენ და მე გაკეთდა ეს ნებართვა რომელიც სუფთა ტექნიკური ანგარიშია და სამწუხაროდ ხელისუფლება დღეს სამწუხაროდ ჩემ და ქართული ოცნების ხელისუფლება მაინც მწუხარებით ვამბობ ამას ყველაფერს ხელსაფარებს იმიტომ რომ თავარია ინვესტიცია ჩაიდოს ლობისტები არსებობენ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ მეთოდოლოგია რომელიც შეისწავლის ადამიანის ჯანმრთელობაზე ზემოქმედებას ქვეყანაში არ არსებობს ყველაფერზე არსებობს ყველაფერზე ცხოველებზე გადამფრენ ფრინველებზე გრუნტის წყლებზე ზედაპირ ადამიანის ჯანმრთელობაზე არ არსებობს და შეიცვლება ეს ყველაფერი მაგრამ სანამ შეიცვლება და რატომ გაკეთდა მაშინ ეკოლოგიური ექსპერტიზა ჩემი განცხადების შემდეგ ბატონო გოჩა ხა არ იცით ძალიან კარგად იცით ეს თემა მოკლედ მე რა მინდა თქვა ყველა მიმართულება დაწყებული ჯანმრთელობა და ეკოლოგიით კატასტროფული სიტუაცია გვაქვს კატასტროფული და თქვენ ტრაბახობთ რომ უკეთესი გვექნებაო და განსხვავებას ვერ ხედავთ საავადმყოფოს და პოლიკლინიკას შორის ჩვენს ქალაქში კითხეთ ონკოლოგ ჰემატოლოგებს სტატისტიკის დეპარტამენტზე არ მელაპარაკოთ ძალიან კარგად ვიცი ჩვენ როგორ სტატისტიკას დებენ და როგორ დებენ ყოველი ჰემატოლოგი ონკოლოგი ამბობს რომ ყოველი მესამე ბავშვი არის ფოთიდან ეხლა თქვენ გამეცით პასუხი რატო და თქვენ გაიცით მოსახლეობას ამის შემდეგ პასუხი